და მას ასე უკვე პირდაპირ ეთერში ვართ, მე ძალიან მომწონს ეს სიმღერა, აუცილებლად დავაფიქსირებ ჩემ აზრს. აი ესე შემიძლია განუწყვეტლება, ეს თავიდან, კიდევ თავიდან და მგონი შეგაყვარებთ რადიოს მეშვეობით, თუმცა ისედაც სოციალურ ქსელში რომ გავრცელდა ეს ნამუშევარი, ძალიან ბევრმა ადამიანმა შეიყვარა. გიორგი, მოგესალმები და ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენ აი ესე მარტო ჩაგიგდე ხელში, სანამ ნინი მოვა. კეთილი და ველოდებით ნინის სიყვარულს და მეც ჩაგდებული ხელში ვარ. რა თქმა უნდა. მოდი დავიწყოთ პირველ რიგში, საიდან წამოვიდა იდეა. მე ვიცი ამ სიმღერის ისტორია, მაგრამ შენგან მაინც საინტერესო იქნება, რომ მოვისმინოთ. კეთილი პირველ რიგში უსურვებ მშვიდობას და სიცოცხლეს ყველა თქვენს მსმენელს თუ მაყურებელს და ოკეანის სიყვარულს. ეს რაც ყოველთვის მსურს ხოლმე რომ თქვა, ეს საკუთარ თავს გაუმეორებ. რაც შეეხება სიმღერას, ეს ყველაფერი დაიწყო კახეთში, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, არც ფიფქები იყო, არც თოვა იყო, მაგრამ ისე მოხდა რომ რაღაც ერთ-ერთ მუსიკაზე რაღაც თავისუფალ რითმებს ვამბობდი ჩემ მეგობრებთან ერთად, მათ შორის რა თქმა უნდა ჩემი ნინიც იქ იყო და რაღაც ეს რითმები რომ რაღაც გავაჟღერე, უცბად ნინი დაიჭირა რაღაცა გილი გერწამს, აბა მე შემდეგ გადავედი სხვა ლექსზე, მაგრამ არა, აი წინა ლექსიო გეხვეწებიო რა, კიდევ აბა გაიმეორებ და მეთქე არ ვიცი მეთქე რომელზე მეუბნები და აი ეს გამარჯობა ლამაზო და თვითონ ასე ვთქვათ დაიჭირა ნინი ეს ჩემი რითმები და რაღაცნაირად ხო გეუბნები ნინის უნდა უმადლოდ, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრი რითმა მითქვამს, რომელიც ასე ქარისთვის გამიტანებია. თუმცა არ ერთი სიმღერა ჩაგიწერია. კი, არა, რა თქმა უნდა. და ფილმებისთვის საუნდტრეკებიც ამასაც ვიტყვი. ნიკოლოზ ხომასურძის გამიცი ეს ყველაფერი. როგორც კი რამე ახალი იქნება, ავტომატურად მე საქმის კურსში ვარ. აბა რა, ყველაფერს მიყვება და მიხარია. მიხარია წარმატება, მიხარია რომ არ ჩერდები. ანუ ტექსტის ავტორი არის თვითონ გიორგი. მას ეკუთვნის და თავიდან როცა ზეციდან გადაიწერა. თავიდან როდესაც აი სიმღერის ისტორიას ყვებოდა და ძალიან სასიამოვნო იყო რა, ნინიმ დააფიქსირა ეს მომენტი და ამაზე გაზაფხულია ძალიან მოუხდებაო. ხო, ეს გადასვლის მომენტს საუბრობ, აი ცოტა ხანში დაიწყება ჩვენს ისტორიას. იცით თ როგორ იყო? ფაქტურად მე არაც დამიწერია საკუთარ თავის მისამართით ტაეპი, რომ გოგონა ჩემი მისამართით, გილიგას მისამართით რა სიტყვა და როგორ იტყოდა. და აქედან გამომდინარე ფაქტურად ნინიმ დაამაწერინა ეს, იმიტომ რომ ნინის უთხარი, ნინ მეთქი გილიგაში რა მოგწონს, აი დაუშვოთ მეთქი ისე რომ მითხრა რა, რომ მაინც ვიცავდა მეთქი. და ფაქტურად ნინიმ მითხრა ეს, რა ვიცი გილიგა მომწონს ჩენი პოეზია, რა ვიცი ჩენი სტილიც მომწონს რაღაც, ჩააცმის რაღაც ეს უკან ეს თმები და ფაქტურად მომწონს ჩენი რითმები, უკან შეკრული თმები. ფაქტურად ეს ნინის ნაკარნახები, ანუ ნინის რომ არა თქვა ეს პატარა ნიუანსები, რომელიც შეიძლება ახლა საერთოდ არც ახსოვს როგორ მითხრა, მაგრამ მე ხომ გწნობდი ეს მე საკუთარ თავზე, ნინიც რომ მართალი ყოფილიყო, ხო ხდებით გილიგას მისამართით და თან რო გილიგას ტექსტია რო ამბობს ადამიანი, ახლა გილიგამ საკუთარ თავს ქება დაუწერა, ხო ხდებით რაღაც არ არის ჩემ მამზემური ასე ვთქვათ, ჩემი გადმოსახედიდან და რაღაც არ მომეწონებოდა, მაგრამ აი ფაქტურად რაღაც ეს ნინის ჩემი სიმღერის ჩარტვაც როგორ წეღენ გეუბნებოდით, რომ დავუშვათ ჩემ ახალ წლის სიმღერაში არის ის, რომ დაიღალა ჩემი ლამაზი გოგოს ცებნაში, იმდენი დრო გავიდა, დაიღალა ჩემი რაში ავტობუსში ავიდა, ერთი ჩემი სიმღერის მონაკვეთი მაქვს ჩარტული და მეორე ნინის გაზაფხულია და ორივე ფაქტურად ჩვენ რაღაცნაირად ჩვენ თავს წარმოვადგენთ, ანუ ნინი არ გახდა დაუშვათ, რადგან გილიგას პოეზია იყო, რაღაც გილიგა ამით, ხო ხდები, ნინი დავტოვეთ და გილიგა დაურჩით და ხო რა და რაღაც ეს, იმიტომ მოხდა ეს ლამაზად ჰარმონია და ნინის იყო ინიციატივა და მადლობ ნინის და არა მხოლოდ ინიციატივა, ძალიან ბევრი გააკეთა ამ სიმღერის შესაქმნელად ნინიმ და ნინის მადლობ ამ ყველაფრისთვის კიდე გეუბნებით. ძირითადად რა კომენტარები მოდიოდა, როდესაც სოციალურ ქსელში ატვირთეთ ნამუშევარი? მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი ნახვა ქონდა ეს ერთი. ხო, მეც ასე მითხრეს ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მე არ ვადევნე სიმართლე გითხრათ, არც კომენტარებს და არც ნახვებს მაინც და მაინც, იმიტომ რომ მე უბრალოდ ჩემ გულწრფელად გაკეთებულ ნაშრომს ვდებთ, ჩემს მეგობართან თუ ცალკე მხოლოდ ჩემთან, მე ჩემ შემთხვევაში და შემდეგ უკვე ვანდობ უფალს და ხალხს,
ასე ვთქვათ, არავის არ ვაძალებ რომ ეს მიიტანოს გულთან, როგორც მე გულით მიმღერია, ისე ან დაუშვათ მოიცილოს რაღაც ციკლებით, როგორც არ მოწონების შემთხვევაში. მე თავისუფალი ვარ, მე ჩემს თავთან და ღვთის წინაშე ვამბობ, რომ მე მართალი ვარ, ასე ვგრძნობ, ასე შემომეწერა, ასე შემომემღერა. რავის დანარჩენი თქვენი ხშირად ამბობენ შენ სასიყვარულო ურთიერთობებთან დაკავშირებით სხვადასხვა ვერსიები ვრცელდება ხოლმე. ხოდა სხვადასხვა ამ კლიპს მოყვა თავისებური კომენტარებიც, მაგრამ შენი დამოკიდებულება ხა ვიცი ამ ყოლაფერთან დაკავშირებით, მითუმეტეს ნინისთან დაკავშირებით და მითხარი ხარ თუ არის შეყვარებული. სიყვარულის იმ სიყვარულით არა შენ სხვა სიყვარულს გვისურვებ ხოლმე. ოკეანე, სხვა ცოტა. ოკეანეს. ოკეანე, დიახ. არის, ან მე სიყვარულის გარეშე არ ვდგავარ ცნაბიც არის. ხო, მაგრამ კონკრეტული პიროვნება თუ არის? რა თქმა უნდა, მერწმუნეთ რომ მე როდესაც ვიქნები შეყვარებული, ოღონდ აი ტერების ისეთი ლექსები დააგავსებ, წარმოვიდგენია ეს. შეიძლება დაამუნჯდე, არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს აშკარად სახეზე შემომჩნევთ, თვალებშიც შემომჩნევთ და შეიძლება თეთრი ხალათის მემოსოს თქვა. დღეს როგორც ჩვენთან თეთრი რაშით მოქროვდი, ისე მიხვალ ალბათ იქ სადაც საჭიროა, ხო ასეა? მე ვარ მჭirdებაო, რა არაფრის გაღებაო, დახვედრაო, ისო ეს მე ჩემი ცხენით მოვდივარ პირდაპირ და ალბათ თქვენი ძით მეოთხე სართულზე ჩემით ამოვალო და შეიძლება ეხლა მაგაც მომიყვანა და რაღაც ცხენზე იყო საუბარი და გილიგო ჩემ მანქანაში 500 ცხენიაო, რა იცით, მეუბნები. ა ცხენი ძალებზე გადახვედი თუ კი და საუბრობდით. კარგი, ისე პრინციპში უჩვეულო არ იქნებოდა ჩემთვის მართლა ცხენით რომ მოსულიყავი, სულ არ გამკირვებია ეს ხუმრობა. ხო, მადლობა რომ არ გაგიკვირდეთ, ხო? კიდევ კი, ასეა. მოდი პანდემიის პერიოდი გავიხსენოთ. დიდი ხანი გაგრძელდა თქვა, ეხლა საუბრობდი ამაზე. მიუხედავად ყველაფრისა და ზუსტად ვიცი რომ აი ამ დროის განმავლობაში შენ საქმის გარეშე არ ყოფილხარ. ანუ რას ნიშნავს? იქნებოდა ნამუშევრები და აი ამაზე რომ მესაუბრა. საბედნიეროდ ასე მოხდა რომ მართლა საქმის გარეშე არ ვიყავი და პირიქით თუ რაღაცნაირად კიდევ მოდით აი ამ ეს აი ვიტყვი რომ მოიხსენოს უფალმა ვინც აი ამ პანდემიის ჯამს მიიცვალა აი ამ საოცარი ადამიანები დავკარგეთ ნამდვილად ასე ინფექციის გამო, მაგრამ ხო გეუბნებით თუ არ ჩავთვლით მართლა ადამიანის უფალთან მიახლების ჩვენ მცირე წმენდან გამომდინარე აი ამ განსაცდებით, დანარჩენ შემთხვევაში ახალი არაფერი არ მომხდარა, იცით? პირიქით ადამიანი უფრო შევიწროვდა მის ხორციელ სიამეთა კუთხით და გამოგვინებების კუთხით და უფრო ნაკლებად შეცოდების საშუალება მიეცა კაცთა მოდგმას. მე ასე ვფიქრობ, რაღაც ეს ძალიან ბევრი ისეთი ჩვენი სიამეებისთვის და სიტყვებებისთვის განსაკუთრებულად გამორჩეული ადგილები დაიხურა და ე ვინც მოვიდა ვინც მოვიდა გამ უთხარი პირდაპირ გამარჯობა მომესო პირდაპირ და მოკლედ მე ვფიქრობ რომ ყველაფერი რაღაც კაცთა მოდგმის გამო საფხიზლებლად მოხდა. ჩვენ ხომ იმიტომ არ ვართ აქ რომ მარად აქ ვიყოთ და მარად დავუშვათ სიმღერები ვწეროთ, ერთ ზეციურ სიმღერას ხომ უნდა შევუერთდეთ ზეცას ბოლო როდესაც იქნება ამის ჯამი. ასე რომ სულ წერდი, სულ რაღაცას ჩხირკედელაობდი, სულ შედობეცმა, სულ რაღაცას ასე ვთქვათ ვაკეთებდი და ჩემი მეგობრების დახმარებით, ჩემი ასე ვთქვათ მშობლების დახმარებით, ჩემი დაძმის დახმარებით, აგერ ნინის დახმარებითაც ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა და რაღაც არასდროს არ მივზინებულ ვარ აი ამ დროს და ვამბობ ეს ლექსი მიყვარს რატომ ეს მამიჩემს უყვარს ეს ყველა განსაცდელს ღიმილით განვიცდი წამს რომ ყოველი არს უფლის ნება ჩვენ შევიყვაროთ ნუღა დავიცდით ლაღი იქნება ხოლმე გათენება ასე ვფიქრობ შვენიერე შე ხო გიყვარს ეს პოეზია განსაკუთრებით სწორედ ამაზე ვსაუბრობდით არ ვიცი გვისმენდი თუ არა გზაში საცობებია და ამიტომ მოხდა ჩვენი ესე მაგრამ პრინციპში კარგი იყო იმიტომ რომ ბევრი კითხვა მქონდა და აი ეს გამოვიჭირე მარტო თუ შეიძლება ასე ითქვა სიმღერაზე მითხრა რომ ჩემი შექმნილი კი არ არისო ესო ნინის დამსახურებით მოხდა ყველაფერიო და იმიტომ შეიყვარა ალბათ ხალხმაო ну ეხა ეს თამდაბლობს ხა ფადეგრეც არ არის რაღაც ერთობლივი ნამუშევარია მოდი ასე დავარქვათ არა ჩემი შენი ამგვეყო ხო მოდი აი ჩვენი ანუ ასე არაფერი მე არ მეკუთვნის მეკუთვნის სამი რამ კაცს ეკუთვნის სამი რამ ეს არის მეუღლე ეს არის ნათლობის ჯვარი რომელიც შენ სახელზეა ნაკურთხი და ეს არის
Papis dana tovari kamar khanjali an samkauli. Aisat yusnauli gatsias. Ganarcheni rats mega machne es qolo es rats mosavs me sheni tsari ratkomda. Rats gamachne qolo peri chemi sheni ani. Ase vikto. Kho, nu ese git gili ga ekha vichit ro asti. Raindi qvas arit qvis aras dros, mara როგორ მოხდა იცი ამის შექმნას? მე მგონი ამ სიმღერის პროდიუსერი უფრო გამოვიდივარ, მე და ბორიკოშვილი, არა? რატო იცი? იმიტომ რომ მე მივეცი სწორი მიმართულება. ანუ გილიგა ხო ძალიან ნიჭიერია და თავის სტილში უკრავდა თუ რეპავდა ამ სიმღერას და ტექსტი როდესაც ანუ ამ რეჩიტატივს როდესაც ამბობდა უცბად რაღაც სიმღერა ჩართო თვითონ. შენ ჩართე ხო ის სიმღერა? და ამ თვითონ მელოდიაზე იმდენად კარგად დააჯდა აი ეს რეჩიტატივი, რასაც თვითონ კითხულობდა, რომ ძალიან მომეწონა და მე ვთქვი, გაჩერდი ახლა თავიდან დაიწყე. ეს სიმღერა თავიდან ჩართოთ და მოდი ახლა ამაზე შენ დაიწყეს ეს. ანუ ეს არის პროდიუსერული ამბავი. ხო, ეს სწორი მიმართულებას როგორც ვთქვი. აი გაზაფხულია მე რა ეს მოაყოლე მე რომ მიყვარს. გაზაფხულიაზე რა მოხდა, რომ გაზაფხული მე მოკლედ რომ მომეწონა და მეთქი რა კარგია თქო ეს ფორმა, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ გილიგა თავის სტილში უმღეროდა ამ სიმღერას, ხო? აი რაღაც გიტარაზე, თავის როგორც თვითონ თავის სიმღერები როგორც არის. და მე რაღაც უფრო R&B-სკენ წავიყვანე, ანუ ჩემი სტილი მოვარგე, ასე ვთქვათ, ხო? რაღაც ესე გამოვიდა. და მე რო ვთქარი რომ ძალიან კარგია თქო, კახეთში ვიყავით გადაღებებზე და მოდი მეორე კუპლეტიც დაუწერე ამ სიმღერას. რამოდენიმეჯერ მე შევხვდით რომ მითხრა რომ მჭირდება შენთან კომუნიკაცია, რომ მიუხვდე რა ტიპაჟი ხარ, სწორი ტექსტი დავწერო და როდესაც მანქანაში მახსოვს გავდიოდით ამ რეჩიტატივს, შენთან კლავზამ, შენთან როგორ არის, შენთან თუ ზამთარი, შენთან გაზაფხულია. შენთან გაზაფხულია და მე მგონი მე გითხარი რომ მოდი გაზაფხულია, ანუ წავიმღეროთ. ხო, ეგრე იყო, კი, ერთად. აი მახსოვს ხო რა და ერთად. ანუ შენ მითხარია შენთან კლავზამ, შენთან გაზაფხულია და მოდი გაზაფხულია და ბარემ ისხوار ვიმღეროთ. ხო, ასე იყო, ანუ მე ასე ვთქვათ, ნინის გარეშე ხო გეუბნები თუ ვერ გავაკეთებ, იმიტომ რომ ნინი რო არ იყოს ჩემთვის გაზაფხული, ხო? ასე ვერ მოვიგონებ. მოკლედ ერთმანეს მიუძღვენით ეს სიმღერა, ესე გამოვიდა ამ დროს. კომენტარებიც ესეთი იყო სხვათა შორის და რაღაცა ისეთი სასიყვარულო გამოვიდა, სასიამოვნო გამოვიდა. სხვათა შორის აი გაზაფხულია მიუხედავად იმისა, რომ ძალიან პოპულარული სიმღერა გახდა და ბევრმა თავიდან შეიყვარა და სხვათა შორის ეხა ძალიან გამახარა იმ ფაქტმა, რომ სტატისტიკა ვნახე და 70 სიმღერაში არის მოხვედრილი თბილისში რა სიმღერებსაც უსმენე. ანუ ზოგადად რა სიმღერებსაც უსმენე და ეს ძალიან მახარებს ეს სტატისტიკა. და აი ამ ხო და რამიდოდა მეთქო რომ გაზაფხულეზე მაინც არის ნეგატიური კომენტარები იქ ჩემი სამართი თუ რაღაცა რა. აი ამ კლიპზე არც ერთი ნეგატიური კომენტარი, ხა მე ვარ ადმინი და შემიძლია წავშალო, ხო, პირდაპირ რაღაც საშინელებას თუბრაც. არც ერთი ნეგატიური კომენტარი არ შემხვედრია და რაც ძალიან მახარებს, იმიტომ რომ პოზიტივი არის და ძალიან სითხო და სიყვარული მოაქვს როგორც. იმდენი წელია პოპულარული ხარ. მე მგონი არ უნდა გიკვირდეს რომ იქნება ცუდი კომენტარიც, დადებითი კომენტარიც და ასე შემდეგ. ფიფქისფერი ფიქრები. ხო ასეა. ნინი ბადურაშვილი, გიორგი გილიგაშვილი, არაჩვეულებრივი დრო გავატარეთ ერთად. და კიდევ გვაქვს რამდენიმე წუთი. ისიც მინდა თქვა, როგორ მოიგე 20000. ისიც მინდა მოუყვე. როგორ დაეთხიეთ ჩაცმულობაში ერთმანეთს, ყველაფერი მინდა თქვა. რაღაცა არის ეს. რაღაცაშია საქმე. მოდი მოკლედ მოყვეთ. საქმეცაშია. საქმეცაშია, ამაშია საქმე. ხო. ნინი, მომიყევი რა შენი თვალის წინათ გრძნობებზე, აი ორი სიტყვით. არა, ხა ვიღაცას კუდიანი არ. არ შუაშია გული გიგრძნობს. შენ ტყუპები არ ხარ, ხო, ზოდიაკოთი და რატო ხარ ესეთი? უი, თხისკა. მე რა თხისკა რა დამიწებული. ჩემი შვილიც. აა წინათ გრძნობებზე. აბა. თხისკების სასწაულები ხართ. მაგრამ თვარე ყავს კირჩხი. აი გარ ვიცი, მაგრამ მე ვიღარ გამოთხოვები. აი ეს არ ჯერა ეგეთ რაღაცა. აი ცი რატო მემთხოვით მე და შენ ისე შეხო კირჩხიები ხარ და მე თვარე ყავს კირჩხი. ხო და სადღაცე. ნინი, მომიყევი რა 20000 ისტორია ძალიან მოკლედ. იყო ერთი შოუ, რომელშიც აი ესე იმარჯვებდა ხოლმე ის ადამიანი, ვისაც კარგი წინათ გრძნობა ჰქონდა და ნინი კი ესე იყო ნამდვილად. ხო და ეხა რა მინდოდა მე თქვა რომ დღეს მე 3 დღეა თქო ეხა 1000 უყვებოდი, 3 დღეა მითამაშებს თვალი და
საბოლოო ჯამში ახლა სადღაც 1 საათისთვის შევასკდი რაღაცა ბეტონს, კიდევ კაი გადავრჩი, მაგრამ ნუ მოკეთ გავაფუჭე მანქანა, ცოტა გამიზიანდა. ხო და რაც შეხება იმას და გაჩერდა ეს და მარცხენა ყვარი. კარგი ამბავი მომიყევი. მარცხნი მაგ კარგად დაწტილი და ესე ვიყავ ერთ-ერთი გადაცემა იყო დუტას მიყავდა და ჩემოდანი უნდა აგერჩია და შემდეგ ბოლომდე მიდიოდი და სადღაც ბოლოს იგებდი 50,000. და აი ეს არ უნდა გაგეხსნა მოკლედ ის თანხა, ხო? მე მგონი რაღაცა 50,000. ხო, თორე იმ შემთხვევაში წააგებდი, მაგრამ მოიქნება. თუ ნულდებოდა აღარ მახსოვს უცად წესები და ნუ მოკლედ ამ მარცხენა თვალის თამაშით ბოლომდე გავედი და მოვიგე 17,000 და სხვათა შორის ეკას არ დაუჯერე, აი ეკა ხალი წინადგრძნობა დილას იღვიძებს. მე მგონი ეს ისტორია მოყოლილი მაქვს, დილას იღვიძებს ეკა და მეუბნება რომ აირჩიო 8 ნომერი ჩემოდანიო და რატომ მეთქი და გეუბნებიო იმაში იდება 50,000-იო და რატო თქო და არა სიზმარი ვნახე ისეთიო რომ 50,000 8 ნომერში იდება რა ნახე თქო სიზმარში თქო და ლადო მაგისი ძმა არ ვიცი ლადო და მე სიზმრაო ისო იქ დაიბადა 24-ში ის გავყავი რაღაცაზე ის გადავამრავლეო და მოკლედ 8 ნომერიო ჩემოდანი აი მეთქი ეს აფრენს თქო და არ დაუჯერე რა თქმა უნდა მაგრამ მაინც ხო იცი ბოლომდე არ გავხსენი ის 8 ნომერი და ავირჩიე სხვა საბოლოო ჯამში ვერ გავრისკე და კი მოვიგე 17,000 ამ ჩემი წინადგმობით, მაგრამ ეკასთვის რომ დამეჯერებინა, ვიგებდი 50,000. კარგი რა, დაგეჯერებინა. აბა, მიდი არ დაიჯერო. შენ ბევრჯერ არ დაუჯერე. აი გილიგა როგორ მიყურებს, იცი რომ აი აბსოლუტურად მისთვის არის ამოუცნობი ეს თემები. მოდი ახლა ვკითხოთ რისი ჯერა მას ყველაზე მეტად, ღვერთის რომ გჯერა ეს მე ძალიან კარგად ვიცი და ჩვენ. ჯერა მამაცი გულის ხორცში არსებობა სულის. მართალი კაცის გზართულის და ყველაფერი ქართულის. რას არ გააკეთებ არასოდეს? ყოველი კაცი სიტყვის მიცემისაგან უღონო არს. წარმოდგენ, არავინ არ უნდა თქვას, რომ ამას არ გავაკეთებ, იმიტომ რომ ბევრი მაგარი ბიჭი შეშინებულა იქ სადაც წესით არ უნდა შეშინებოდა და ბევრი ერთის მხრივ შიშარა გმირობა გაუკეთებია და ჩაუგდენი. ასე რომ ადამიანის ესეთი არსება, სადაც ვერ იტყვეს ეს წინასწარ მე ასე მეან ისე მე მსურს უბრალოდ რომ არ დავმარცხდე და არ გავაკეთო, კი, მაგრამ იქ რა იქნება კონკრეტულ ბრძოლის ველზე, იქ მე არ ვიცი. რომოსფეროში წარმოგიდგენია შენი თავი? ხო არსებობს რომ თქო ამ პანდემიამ ბევრს გადააწყვეტინა რომ რადიკალურად შეცვალოს თავისი პროფესია. რამე ხო არ გაქვს ისეთი სამრავალო? ზოგადად მე არ ვამხრობი რომ საკუთარი თავის თან გამომდინე რომ მე სადღაც ერთ პროფესიაში უნდა ვიყო, სადღაც ჩაკარგული და თუნდაც იქ გავხდე გვირგვინოსანი ჩემი პროფესიის. არა, პროფესია მაგრამ უნდა შეგიპყროს, მე ასე ვფიქრობ რა. ადამიანს მინიმუმ 5 ტალანტი აქვს ბოძებული ღვთისგან. და უფრო მეტის რა თქმა უნდა შეიძლება და მე ვფიქრობ უფრო გააფერადო და გაამრავალფერო ნუ შენი ცხოვრება, ხო? მე ვფიქრობ რომ არ შეიძლება მხოლოდ კარგი ექიმი იყო, მხოლოდ კარგი დედა იყო, მხოლოდ კარგი ზარეული იყო კულინარი. შეიძლება რომ ეს ყველაფერი შეათავსო, კარგი დედაც იყო, კარგი კულინარიც იყო, კარგი მასწავლებელიც იყო. ყველაფერი შეიძლება, ასე რომ როგორც კაცის შემთხვევაში, ასე რომ მე შეიძლება რომ მაგერ მედანინი ჩვენი ხალხის გასახარად რაღაც აუცილებლად თვი მართლა გულწრფელები ვართ, როდესაც მღერით და რასაც ვამბობ, თან ეს ხო წერანაც თქვი, სანამ ნინი მოვიდოდა რომ ნინი ნინი დარჩა ამ სიმღერაში, მე დაურჩი და ჩვენი აი ეს კოლაბორაცია შედგა ლამაზი ერთმანეთის მოედნებზე რომ არ გადავედით ერთის ხვით. და ისე კარგად შეეწყეთ ერთმანეთს ამ კონკრეტულ ნამუშევარში უახლოს მომავალში ხომ არ ფიქრობთ რაიმე იმდენი ლექსები აქვს და იმდენი ფიქრები აქვს რომ რამე ხო არ იგეგმება? დუეტი საზაფხულოვანი. God knows everything. იცი რა, ისეთი სიმღერა მიუხედავად იმისა რომ საახალწლო აი ამაზე ვშელობდით ზუსტად სანამ მოხვიდოდი. საფხულშიც დიდი სიამოვნებით მოვისმენ, იმიტომ რომ მაბედნიერებს. არ ვიცი აი რა ნოტზე ჩაწერეთ თუ იმღერეთ, აი ბედნიერებასთან არის ძალიან ახლოს და ვინც მოისმენს აუცილებლად დამეთანხმება. იცი რა, მე გეტყვი ეგეთ რაღაცას რა, მე მივხვდი და საერთოდ ის უნდა იმღერო, რაც შენს აი შენს გემოვნებაში, შენს სულში და შენს ხორცში ჯდება, იმიტომ რომ მქონია ექსპერიმენტები, რომ ცოტა გადაუხვიე, გადმოუხვიე სხვანაირი ვიმღერე. არ ამართლებს. თან მით უმეტეს ჩვენ ძალიან მუსიკალური ერი ვართ ქართველები და
ძალიან გვიყვარს მელოდია და ხვდები რომ საქართველოში ყოველთვის ამართლებს როდესაც აი ძალიან მელოდიურ სიმღერას მღერი მარტივად მოსასმენს არა ჩახლართულს და ისეც აღქმაც და გემოვნებით რაც თავარი და არ შემიძლია რომ აქიდან ძალიან დიდი მადლობა არ უთხრა ბორიკო შხიანს რომელიც ეგ მსურდა რომ მეც დიდი მადლობა მეთქვა ბორიკო რომ არა ეს პროექტი ვერ შედგებოდა მე ვამბობ გულწრფელად მედანინის სიყვარულით რა თქმა უნდა ბევრი მოისმენდა მაგრამ და ალეკო ბერძენიშვილი ხო ალეკო ბერძენიშვილი და ჩვენი ბორიკო ჩემი ძმა ბორიკო შხენი რომელმაც მართლა გაიგო ყველაფერი აი ანუ ეს R&B ასე ვთქვათ მე უბრალოდ ხო გიტარაზე მღერი ყოველთვის იმიტომ რომ არ მაქვს სტუდია მაგრამ ეს ნინის R&B არის გილიგას R&B იმიტომ რომ ახალ წერ ახალ სიმღერას სადაც ნახავთ აი უკვე ახალი ამბავიც არომატით ბავშვობის ფრთებს გავშლი ისევ ძველი მისამართით მიგაცილებ სახლში გემო გასტის ფერი გასტის თითქოს წარსულ დღეებს და თუ გესმის ჩემი დარდის მოუყევი ხებს შენიერი აი ამ ლამას იმითი ნოტით დაგემშვიდობებით ჩვენს პირდაპირ ეთერში და გიტარით გელოდებით რა სამწუხაროა რა დაჯილდოვება არ არის ხო ვიფიქრე მაგრამ აუცილებლად იქნება ესე იგი მე ძალიან სიმღერები ძალიან ბევრი სიმღერა გაქვს ერთობლივიც დაგიგროვდებათ მე მგონი უბრალოდ თანხამდე იმედია რომ 2021-ში ჩატარდება აუცილებლად ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ გვისმენთ დიდ საოცარი გადაცემა გადაახვიეთ თავიდან მოისმინეთ სიმღერა შეიყვარეთ და მოითხოვეთ ხშირად